მიყურებ? მე შენ. მე შენ. ნანუკა შენს. მოგესალმები. გამარჯობა. კარგი ბიჭი ხარ რომ მიყურებ. შენი შვმა რა გაქვს? არაფერი, უნდა ამოვდო. არა, რაღაც შენი შვმა გექნება, უნდა გქონდეს წესი. ხომ არ გინდათ ვინმეს რამე გზავნილი გაუგზავნოთ ჩვენი ეთერი? ჩემს დედიკოს ვეტყოდი, რომ ძალიან მენატრება. რატომ, სად არის? ესპანეთშია და ძალიან მენატრება. რამდენი ხანია ემიგრაციაში? დაახლოებით 3 წელია. ვი შინ გინაცვალე, როგორ მიყვარხარ და იმაში ყოველთვის გიყურებ. მადლობა დიდი. მშობლებს მოვიკითხავ, აქედან კახეთში არიან. ძალიან მიყვარხართ. და ვინ უნდა გამოხვიდე? კრიმინალისტი. კრიმინალისტი? ანუ პოლიციელი უნდა გახდე რა, მაგარია. როგორ ხარ? კარგად, და როგორ ხარ? ჩვენ ესე იგი უნდა ვნახოთ კარტოფილი. უღრმესი მადლობა. მადლობა. ბებო, ეს თქვენ ჩემგან. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. და დიდი პოლიციელი რო იქნებ, გახსოვდეს რომ პირველი ინტერვიუ ჩვენ ჩავწერეთ ჩემთან. ეკრანზე არა ხარ ესეთი როგორც ცხოვრებაში ყოფილ ხარ. მადლობა. ჯეირანევით მაღალი ხარ. მადლობა. კაი მოლაპარაკე ხარ. რა, დიდი მადლობა. კაი შესახედი ხარ. რა, დიდი მადლობა. მეგრელის ცოლი ხარ. რა, მეგრელის ცოლი რო ვარ? მე მეგრელი ვარ, მეგრელი? არ გადავხდა. ტელევიზორში უფრო ლამაზი არ ჩანხარ, ესე უფრო. ძალიან დიდი მადლობა ბებო, გამახარეთ, წარმატებებს გისურვებთ. და მაღალი ხარ და. მადლობა დიდი. უღრმესი მადლობა. ნანუკა არის? მიყვარს მუსიკა, ვსწავლობ გიტარას და მოვდივარ ამ ახალგაზრდასთან ერთად და მასწავლის რა რაღაცეებს. როგორ ხარ? ტელევიზორში სულ სხვა ხარ, შენ შემოგიევია რა მამიდა. რა, საიდან ხარ? ეს ერთი რომ გადავიდე. მოდი გადავიდეთ. აი მოგვანადა. ტელევიზორში სულ არ გევხარ და ახლა რო კაი გოგო ხარ. ჯობი ვარ? ახლა ჯობი ხარ სინამდვილე. გაიხარე ბებო, გამახარე. მაღალი, ლამაზი, ტანადი, რა გინდა მეტი უკეთ? მადლობა ბებო, როგორ ხარ? შენ რა ქვია? მარიამ. მარიამ, რამდენი წლის ხარ? 8. მარტო დადგმავს? რატო? შენ რა ქვია? მე მარიამ. და ეს მარიამი ხართ ყველა? გაიხარე, წარმატებები. არ გინდ კონკრეტული რამე გადაცეთ კონკრეტულ ხელისუფლებას. არა, არა, არაფერი არ. შენი ნახვა მინდა. მადლობა.